4, 3, 2, 1. Booster ignition. And lift off. რა ხდება მაშინ, როცა ადამიანი გადაწყვეტს კიდევ ერთხელ გადააბიჯოს ცნობილ საზღვრებს? პასუხს არტემის 2 მისია იძლევა. მისიამ 1972 წლის შემდეგ პირველად ასტრონავტები მთვარისკენ გაგზავნა. 2 აპრილს თბილისის დროით ღამის 2 საათსა და 34 წუთზე არტემის 2 ფლორიდაში მდებარე კენედის კოსმოსური ცენტრის გამშვები პლატფორმა 39B დან აფრინდა. მეცნიერები ვარაუდობენ, რომ 10 დღიანი კოსმოსური მოგზაურობა კაცობრიობის ცნობიერებას შეცვლის და წარმოუდგენელს რეალობად აქცევს. And the hopes and dreams of a new generation. Good luck. Godspeed, Artemis 2. Let's go. არტემის 2 დაახლოებით 10 დღე გაგრძელდება. ფრენის პირველ ეტაპზე ხომალდი დედამიწის გარშემო სპეციალურად შერჩეულ ორბიტას მიაღწევს. თუ რაიმე გაუთვალისწინებელი მოხდება, ასტრონავტები დედამიწაზე დაბრუნებას მარტივად შეძლებენ. ეკიპაჟი ორბიტაზე გარკვეული დროით დარჩება. შემდეგ კი დაიწყებს მოძრაობას ხმა კოსმოსისკენ მთვარის მიმართულებით. ნახევარი საუკუნის შემდეგ ადამიანი ისევ ბრუნდება იმ ზღვართან, სადაც დედამიწა მთავრდება და ჯერ კიდევ უცნობი სამყარო იწყება. ამჯერად 4 ასტრონავტი: ვიქტორ გლოვერი, ქრისტინა კოხი, ჯერემი ჰანსენი და რიდ ვაისმანი იმ მისიას იწყებენ, რომელიც ისტორიას კიდევ ერთხელ შეცვლის. ისინი 1972 წლის შემდეგ პირველები იქნებიან, ვინც მთვარეს მიუახლოვდება და შესაძლოა იმაზე შორსაც გავიდნენ, ვიდრე ეს აქამდე რომელიმე ადამიანს უცდია. ეკიპაჟში თითოეულს თავისი ისტორიული როლი აქვს. ვიქტორ გლოველი გახდება პირველი ფერადკანიანი ასტრონავტი, რომელიც დედამიწის დაბალ ორბიტას გაცდება და პირველი ასტრონავტი, რომელიც ორიონის კაფსულის მართვას გადაიბარებს. ქრისტინა კოხი, პირველი ქალი, რომელიც მთვარეს გარშემო შემოუვლის. არტემის 2-ის ფარგლებში მან კაფსულის სასიცოცხლო დანიშნულების სისტემები გამართა. ჯერემი ჰანსენი კი მისიაში პირველი არაამერიკელია. მისთვის ეს ფრენა სადებიუტოა, რადგან ეკიპაჟში ერთადერთია, ვისაც აქამდე დედამიწა არასდროს დაუტოვებია. მეოთხე ასტრონავტი კი რიდ ვაისმანია. 50 წლის ვაისმანი პირველია, ვინც ამ ასაკში მთვარის მიმართულებით გაფრინდება. მისიის პირველ და მეორე დღეს ასტრონავტები ხომალდის ძირითადი სისტემების შემოწმებას დაუთმობენ, მათ შორის ხელით მართვასა და კომუნიკაციებს. ყველა სისტემის გამართულად მუშაობის დადასტურების შემდეგ, რაკეტის მეორე საფეხური ძრავებს კიდევ ერთხელ აამუშავებს და ორიონს მთავარი მიმართულებით გაგზავნის. თავად კი მას ჩამოცილდება. მესამედან მეხუთე დღემდე პერიოდი კი მთვარემდე მისაღწევად არის გათვალისწინებული. ეკიპაჟს დაახლოებით 362,000 კილომეტრის დაფარვა მოუწევს. შედარებისთვის საერთაშორისო კოსმოსური სადგური დედამიწიდან დაახლოებით 400 კილომეტრის დაშორებით მოძრაობს. მეექვსე დღეს ორიონი უკვე მთვარის ორბიტაზე იქნება და მას ერთხელ შემოუვლის. ამ დროს ხომალდი მთვარის შორეულ მხარეს გადავა, რის გამოც დედამიწასთან კავშირი დაახლოებით 40 წუთით შეწყდება. მომდევნო დღეებში ხომალდი დედამიწისა და მთვარის გრავიტაციის გამოყენებით დაბრუნების ტრაექტორიაზე გადავა, ხოლო მისიის მეათე დღეს დედამიწაზე დაბრუნდება. არტემის 2-ის ეკიპაჟი ეგრეთ წოდებული თავისუფალი დაბრუნების ტრაექტორიით იმოგზაურებს. ეს ნიშნავს, რომ ისინი მთვარეს შემოუვლიან და მისი მიზიდულობის გამოყენებით დედამიწისკენ დაბრუნდებიან, რის გამოც დამატებითი ძრავების ამუშავება საჭირო აღარ იქნება. ასეთი ტრაექტორიით ბოლოს აპოლო 13-ის ეკიპაჟმა იგზავნა. მოსალოდნელია, რომ არტემის 2-ის ეკიპაჟი დისტანციის ახალ რეკორდს დაამყარებს და უფრო შორს აღმოჩნდება, ვიდრე 1970 წელს აპოლო 13-მა შეძლო. მაშინ ასტრონავტები დედამიწიდან დაახლოებით 400,171 კილომეტრის მანძილზე იმყოფებოდნენ, საიდანაც ერთდროულად ჩანდა როგორც მთვარე, ისე დედამიწა. ამჯერად კი დაშორება შესაძლოა დაახლოებით 402,000 კილომეტრამდე გაიზარდოს. მისიის განსაკუთრებული ტრაექტორიის გამო არტემის 2-ის ეკიპაჟი დედამიწაზე დაბრუნებისას ატმოსფეროში ოდნავ უფრო მაღალი სიჩქარით შევა, ვიდრე ეს აქამდე სხვა ასტრონავტებს გაუკეთებიათ. NASA-ს შეფასებით ხომალდის სიჩქარე საათში 40,200 კილომეტრს გადააჭარბებს, რაც აპოლო 10-ის მიერ დამყარებულ რეკორდს აღემატება. არტემის 2-ის ეკიპაჟი მთვარის ზედაპირზე არ დაეშვება. მისია მთვარის გარშემო ფრენასა და დედამიწაზე დაბრუნებას გულისხმობს. მთვარეზე კი ადამიანის დაბრუნება არტემის 4-ის მისიის ფარგლებში იგეგმება. ის 2028 წელს უნდა განხორციელდეს.